Ukrayna bulut teritoriye biden izole bitiradırdır. Bul pirtardan saklabi sadalt olunta. Ministre Madavi darahvali zemitali sardan de budas solupla bi anelçtan sarkartaloshi pederit apavistan gatsno biti xasiyeti şapadra namarta. Xarepan denil tam dromare obaze isa obrez arsa bomi sacer obe bidani xilese salmalu tanım şomlu obaze şey tahtan şapadra şemdir. Davi darahvali zem avnişlaro mitalizm tarubu izole bitiradırdır. Bul pirta ertertim xardam ceriyede salmalu dutirtobat ide u programa aldeba. Საინტერესო შეხვედრა იყო იტალიის ელჩთან, იტალიის მთავრობა, იტალიის სახელმწიფო ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორია დევნილთა პრობლემების მოგვარებაში. 2008 წლიდან დღემდე მათ რამდენჯერმე მიიწვიეს იტალიაში ჩვენი ბავშვები, დევნილი ბავშვები სიცილიაზე, რომლებიც ცხოვრობდნენ იტალიურ ოჯახებში. ძალიან სასიამოვნო და საინტერესო შეხვედრა იყო. საშუალება გვქონდა მინისტრთან განგვეხილა მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივები. მინისტრმა გამიზიარა დღეისათვის არსებული პრობლემები, ასევე მთავრობის სამომავლო ხედვა დევნილთა საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით.